ფილმებით მეგობრებო, მე ვარ საბა და YouTube-ზე მაწერია საბსო. დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft Hardcore-ის ვიდეოს. წინა ეპიზოდში ვთქვით, რომ ილაპარაკე კარგადო და ასეც გავითვალისწინებ მაგ შეცდომას და დღეს იგივეს ვიზამ. კარგი, მოდით დავიწყოთ ახლა ჩვენ Minecraft Hardcore-ი. წინა ეპიზოდში ვნახეთ სოფელი და გამოვთხარეთ პატარაზე სახლი, რაც კარგია და დღევანდელ ეპიზოდში მოვიყვანთ ცხენს, სახლს ცოტათი გამოვთხრით და გამოვიკვლევთ სოფელს. კარგი, მოდი ეს როდესაც ჩაითვრება, მაშინ დაგიბრუნდებით. მოკლედ, მეგობრებო, ჩაირთო როგორც იქნა და კაი, გავიდეთ, მოდი ჩვენთან. აქეთ და აქ ეხლა მოდი გავლუთოთ სოფელი. კარგი, წავედით. იქით კრიპერია და არ მინდა რომ ამიფეთქდეს. კარგია. მეორე, მესამე, კარგით, მოვკიდეთ კრიპერი ადვილად. აქეთ არის სოფელი, როგორც მახსოვს. აბა, აქეთ არ არის? აბა, საით მხარესაა? გონი აქეთ არაა. არა, კი, აქეთაა, სწორად. მოვედი. კარგი, მეგობრებო, მოდი აქ მოკლათ ესენი გოჭები და ავიღოთ საჭმელები. წავიდეთ და გავლუთოთ სოფელი. კარგი, მეგობრებო, აქ ვნახე რაღაც ჩასასვლელი პატარა. წინა ეპიზოდში ვნახე უნაგირი, როგორც ვისაც გახსოვთ. წინა ეპიზოდში უნაგირი ვნახე და ახლა ავიღებ აქ ესეც აღებული მაქვს. ან ძალიან ცოტათი გავლუთე, აქ ჩესტიც ავიღე, მაგრამ აქ შიგნით არ შევსულა და არა, აქ არაფერი არაა. მთავარი რაღაცა მეგონა რომ რაღაცეებს რო ატრეიდებ და რაღაცეები რა. ხვდებით. აი ამ ცხენის მოყვანა მინდოდა, მაგრამ კიდევ ვნახავ ცხენებს და მე ის ცხენი მოიყვანო მირჩევნია ამ შავი ცხენის მოყვანას. აქ ეს გოჭები. მოდით აქ. მოდით, კარგია, მოკალით აქ ძროხები. მოვიყვან მერე ძროხებს, ცხრებს და ასე შემდეგ. აქ ეხა ჩავიდეთ და ავიღოთ ეს. შეგნით არ მე არა, არაფერია. აქეთ. არც აქეთ. აბა აქეთ. არც აქეთ არ არის არაფერი. ბარლის გარდა რომელშიც არაფერი არ დევს. კარგი, მოდი ავიდეთ ეხა ჩვენ ზევით ისევ. ან და აქეთ გაულთოთ და ძვალი არ მაქვს, მეგობრებო. სამი ცალი ძაღლია. აუ, მეგობრებო, ძვალი არ მაქვს, თორე ამ ძაღლებს მოვიყვანთ. კაი, ეს ძაღლები იმედი არსად არ წავლენ და თუ სამე სკელეტონი ვნახე, მოკლავ და ამ ძაღლებსაც მოვიყვან. კეთან გოლემია. მოვკლავ მაგ გოლემს, იმიტომ რომ არ მინდა. და მერე მე თვითონ როცა მოვიხოდები, მაშინ დავქრავ თავ, მოდი გოლემ. გოლემი არ მომკლავს ეხლა იმედია. მეგობრებო, კარგად მოვდივართ. მოკლავთ ეხლა გოლემს და იმედია ცოტა ბევრ კინას მაინც დაგვიგდებს. კარგი, მოდი მოკლათ და ორი წუთით ეს დაიწია სინათლემ. ჩავიდეთ ახლა ქვევით და ვნახოთ თუ მოგვცა ბევრი რკინა. გოლემი. აი, არც ისე სამი ცალი რკინა მოგვცა, მე არც ისე ბევრი რკინა მოუცია. კარგი, აქ ავიღოთ ზარი. მოდი ჯობია აქ ზარი ავიღოთ. აქ ესე. კარგი, მოდი გადავიდეთ და იქ იმ სახლში შევიდეთ და ვნახოთ აბა რა არის. მე შუგერკეინების გამრავლებაც მომიწევს და ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება მინდა. კარგი, აქ პურები. პურები ვაშლები არ გვჭირდება. ჩავიდეთ ახლა. აქ უცებ ვიღაცამ ახალი სამუშაო დაიწყო. აქ ეს ავიღოთ და ზევით მეტი აღარაფერი აღარ არის. ამ სოფელში კიდევ არის რაღაცეები, მაგრამ აქ ზევით კოშკზე აღარაფერი აღარაა მეტი. აქ აი აქ შევიდეთ და ავიღოთ. ესენი აქ უნდა იყოს ცხენები, მაგრამ არ არის. და რატო არ ვიცი. არ ვიცი რატო. კარგი, მოდი აქ ასე. აქ ეს სამი ცალი ავიღოთ. აქ ასე გავიდეთ და აი აქ ეს ცხენები კარგია, ეს ცხენები უკვე მომწონს. აქ ეს მოვტეხოთ. აქ ისიც მოვტეხოთ აგერ ესენი. ამათ ენერგიას და მერე ფერმას გავაკეთებ და დავთესავ. აქ რა თქმა უნდა ისევ და ისევ არაფერი. ამ სოფელიდან ავიღეთ ლუთი. არა გვიღია ძალიან ბევრი რაღაცა, მაგრამ ცხენი ვიშოვეთ, შეიძლება ისინიც ვიშობოთ, ძროხები, ცხვარები და ასე შემდეგ. კარგი, მოდი შევიდეთ ახლა ჩვენ და აქედან აქ გვინდა ახლა ჩვენ crafting table-ი. აქ ავიღოთ ეს ყველა, დავქრავთოთ საერთოდ რაც შეიძლება. რაც შეიძლება ყველა. და ვაჭამოთ ამას. კი ეს შევუყვარდი. ხა შევიდეთ. გავუკეთოთ უნაგირი და ეს ცხენი ჩვენია. კარგადაც ხდება. აქ ეს ფარი მიშლის. გადმოვალ და ავიღებ ამ ფარს, მოიხსნი. კარგია, მოდი ეხლა ეს crafting table-ის მოხსნათ. და მოდით აქ ავიღოთ ეხა ეს. კარგი, წავედით ამ ცხენით ეხა ეს მე მომწონს ეს ცხენი, ძალიან კაი ცხენია. ძალიან სწრაფი ვერაა, მაგრამ ძალიან მაღლა ხდება. რაც კაია. აქედან ასე ჩვეულებრივად შეგვიძლია ავიდეთ. ოღონ არ მომკლა. აქ ეს მგონი ორ ბლოკს ჩვეულებრივად ახტება. კი, მგონი გადაახტება ღობესაც. კარგი, გადავიდეთ მოდი ჩვენ ვითომ სახლთან, რომელიც უნდა გავალამაზოთ. რა. აჩუ ცხენო, აჩუ. კი, ძალიან მაღლა ხდება. მაშინ დამეთანხმებით. კარგი, გადმოვიდეთ მოდი და იმედია ეს ცხენი არსად არ გაიპარება. ჩემ ცხენს მინდა დავარქვა სახელი სკოპილდი. არ არის ისეთი სახელი ძალიან, როგორ თქვა, ანუ არაა ძალიან კაი სახელი, მაგრამ მინდა რომ დავარქვა სკოპილდი და დავარქვათ სკოპილდი. კარგი. ავიღოთ ახლა ჩვენ crafting table-ი. ცოტა სახლის გავაფართოვებ დღეს, მაგრამ საერთოდ ხეები მაკლია. ხეები არ მაქვს საერთოდ. მოდი ავიღოთ ერთი ხე მოვჭრათ. დავქრავთოთ ის, სახლი გავაფართოვოთ და დღევანდელ ეპიზოდში კიდე გავაკეთებ caves სახლიდან ჩასასვლელს. სახლიდან ჩავალ პირდაპირ cave-ში. აი მოდი ავიღოთ აქ. გავიქცეთ უცბად, იმედია ჩემი ცხენი არ დამეკარგება. ასე მგონია რომ გამეკარგება, ამიტომ შემოღუპოთ. გაჩერდი. გაჩერდი ცხენო, აი მეგობრებო, ძალიან სკოფილდი ტყილა კი არ ქვია. გარბის. მოდი, ჩადი დროს. გამოვკეტოთ აქ ასე. ჩადი ახლა. აუ მეგობრებო, ძალიან აი ორ ბლოკ ჩვეულებრივად ახტება. ძალიან მაღლა ატუნავს ეს ცხენი. გადავიდეთ და ჩავდოთ აქ ეს ვაიმე ზომბი გაეძრო ძალიან ბევრი ის მაკლებს. აქ ავიღოთ ეს, ის დავტოვოთ. ჩავიცვათ შარვალიც. კიდევ შედარებით ცოტას მაკლებს. კარგი, ავიღოთ აქ და დავქრავთოთ ჩვენ ჩესტი, ავიღოთ აქ ეს ხეები და დავქრავთოთ ორი ცალი, სამი ცალი იყოს მოდით ჩესტი. აქ ავიღოთ ეს და ჩავაწყოთ, რაც არ გვჭირდება. აქ ჩავაწყობ ამათ. ესენი მინდა, რკინები ჩადე, ესეც ჩადე, ესეც ჩადე. რომელიმე ზომბმა სკელეტონმა არ მოკლას. ჯობია დავიძინოთ და იმედია გაეც სკელეტონი დამხვდება, რო გავალ. აქ თორჩი მინდა. დავკრატოთ და 1-4 ცალი. აქ თორჩები. გარეთ სკელეტონი მინდა რომ იყოს. მაგრამ არა ამ გონის სკელეტონი. რაც არის ძალიან ცუდი. რადგანაც ტობიასს ვერ მოვიყვანთ და ეს ჩემი ცხენია? არა, რა და როგორ გავს? რა თქოს კოპლდი დატყა და მეთქი. წავუსკოფილდა მეთქი. ტყუილა არ ქვია მეუღლე მას კოფილი. გაქცეული რო აყოს, მას ეჯექი მან ცოტა ხანი. კარგი, დავიწყოთ, მოდი გამოთხრა. აქ გამოთხაროთ, მოდი. ეს ამ სიფართე იყოს აქ შესასვლელი. ესე კარგი სიფართე აქვს. კარგი, აქ გამოთხაროთ ეს. აუ, მეგობრებო, ძალიან მიჭედავს და რატო არ ვიცი. კარგი, ავიდეთ აქ ახლა და გამოთხაროთ ასე. ისე გამოთხაროთ აქ. აქ ასე. აქ ეს დავდოთ. თორჩებისთვის ადგილი მინდა. გადავდოთ აქ ორი წუთით ეს საჭმელი. გამოვთხაროთ ახლა აქ ჩვენ. ღრმად. ცოტა ხანი მაინც გქონდეს რა სახლი. სასასვლელის სივრცე იქნება ამ ხელა. არა, ერთი, ორი კიდე გავთხრი. იქნება აქ ასე, აქ ასე. აქ ასე. გავთხაროთ აქ. ასე. გამოვთხაროთ და ქვები გამოვთხაროთ ჯერ და ბოლოს მიწა. კარგი, აქ ავიღეთ ეს გამოვთხარეთ. კარგი მეგობრებო, როდესაც ამათ გამოვთხრი ყველაფერს, რაც საჭიროა, როგორაც მინდა რომ გამოვთხარო, მაშინ დაგიბრუნდებით და ნახავთ როგორ გამოვთხრი, ჯერ ხეებს ვერ ჩავსვამ. მოკლედ მეგობრებო, როგორც იქნა დავასრულე და აი ესეთია. აქ არის ასე შემოსასვლელი გამოთხრილი. აქ არის ასეთი გაფართოებული შემოსასვლელი და აქ არის მეორე ოთახი. ქეივში შესასვლელს ამ ეპიზოდში ვერ გავაკეთებ და შემდეგ ეპიზოდში ნამდვილად ქეივში შესასვლელში გავაკეთებ და ამ ნაწილში ხეებს ჩავსვამ. აბა კარგად. და გთხოვთ რომ გამომიწეროთ და ლაიქოთ ვიდეო.